მოგესალმებით ბავშვებო, მე იამასაუბელი ვარ. დღევანდელი გაკვეთილის თემა კავკასია და საქართველო. გავეცნობით მის მდებარეობას, მოსაზღვრე ქვეყნებს, საქართველოს ბუნებრივ მრავალფეროვნებას და ასე შემდეგ. Წინა გაკვეთილზე ჩვენ კოსმოსზე ვილაპარაკეთ. Მოდი ახლა ერთად დავათვალიეროთ კავკასია გადაღებული კოსმოსიდან. Შეხედეთ კავკასია, ხედი კოსმოსიდან. Ახლა კი დავაკვირდეთ რუკას, რუკაზე არასწორად და მითითებული დასახელებები. Ჩვენ ერთად შევეცადოთ შევასწოროთ ეს სახელწოდებები. Პირველ რიგში დავიწყოთ საქართველოდან. Სომხეთი აწერი არასწორად, რა თქმა უნდა, აქ საქართველოთი შევცვით. აზერბაიჯანის სამხრეთით ირანია, საქართველოს ჩრდილოეთით რუსეთი, საქართველოს დასავლეთიდან შავი ზღვა აკრავს, ხოლო აღმოსავლეთით არის კასპიის ზღვა. Შევასწორეთ ჩვენი რუკა, ახლა კი გადავიდეთ შემდეგ რუკაზე. წარმოდგენილია სამხრეთ კავკასიას. დავაკვირდეთ და უპასუხოთ შეკითხვას. Სად მდებარეობს სამხრეთ კავკასია? Რა თქმა უნდა, შავ ზღვასა და კასპიის ზღვას შორის. Რომელი ქვეყნები შედის სამხრეთ კავკასიაში? Სამხრეთ კავკასიის ქვეყნებია საქართველო, აზერბაიჯანი და სომხეთი. Რომელი ქვეყნები ესაზღვრება სამხრეთ კავკასიაში შემავალ ქვეყნებს? Რა თქმა უნდა, ჩრდილოეთიდან აგერ რუსეთი გვესაზღვრება, გვესაზღვრება აგრეთვე თურქეთი და ირანი. შევავსოთ ტექსტში გამოტოვებული ადგილები რუკაზე დაყრდნობით. რუკა უკვე გავარჩიეთ ჩვენ. დავიწყოთ. შავი ზღვის აღმოსავლეთ სანაპიროზე მდებარეობს, აღმოსავლეთ სანაპიროზე ბავშვებო, მდებარეობს საქართველო. მას ჩრდილოეთიდან ესაზღვრება, დაკვირდით ფორმას, ჩრდილოეთიდან ესაზღვრება რუსეთი, სამხრეთიდან თურქეთი და სომხეთი, სამხრეთ აღმოსავლეთიდან კი აზერბაიჯანი. კასპიის ზღვა ესაზღვრება ორ სახელმწიფოს: ესენია რუსეთი და აზერბაიჯანი. აზერბაიჯანს სამხრეთიდან ესაზღვრება ირანი. Შევავსეთ ეს ტექსტიც, ახლა კი შემოხაზოთ სწორი პასუხები. Სად მდებარეობს სამხრეთ კავკასია, უკვე ვისაუბრეთ ამაზე, შავ ზღვასა და აზოვის ზღვას შორის, შავ ზღვასა და კასპიის ზღვას შორის თუ აზოვისა და კასპიის ზღვას შორის. დააკვირდით, შორის თანდებული გამოიყენება აზოვისა და კასპიის ზღვას შორის. სწორი პასუხია აქედან: შავ ზღვასა და კასპიის ზღვას შორის. Სად მდებარეობს საქართველო? კავკასიაში, ადგილის დასასახელებლად, ნახე გამოვიყენეთ თანდებულიში კავკასიაში, ჩრდილოეთ კავკასიაში თუ სამხრეთ კავკასიაში. Თქვით, რომ საქართველო სამხრეთ კავკასიის ქვეყნებს განეკუთვნება. Შეცდომით წარმოდგენილ ტექსტში მოძებნოთ ენობრივი შეცდომები და გავასწოროთ. შავ ზღვას შეცდომები მიაქციეთ ყურადღება, რომ გამუქებული ასოებითა ამოცემული. შავ ზღვას აღმოსავლეთ სანაპიროში მდებარეობს საქართველო. Სად მდებარეობს საქართველო? შავი ზღვის აღმოსავლეთ სანაპიროზე მდებარეობს საქართველო. მას ჩრდილოეთში ესაზღვრება რუსეთი, სამხრეთიდან თურქეთი და სომხეთი. სამხრეთ აღმოსავლეთს კი აზერბაიჯანი. ადგილები აქ არასწორი ფორმებითა მინიშნებული, ასე რომ შევასწოროს. მას საიდან ესაზღვრება? ჩრდილოეთიდან ესაზღვრება რუსეთი, სამხრეთიდან თურქეთი და სომხეთი, სამხრეთ აღმოსავლეთიდან კი აზერბაიჯანი.
Caspis zua esazgureba ori sahemtsipo. Caspis zua esazgureba ori sahemtsipo. Esenia Ruseti da Azerbaijani. Rase esazgureba ori sahemtsipo. Caspis zuas esazgureba ori sahemtsipo. Esenia Ruseti da Azerbaijani. Azerbaijani samkhretidan esazgureba Irani. Atkma unda rase esazgureba Azerbaijans esazgureba samkhretidan Irani. Წავიკითხო წინადადებები და შევადაროთ ერთმანეთს. Ყურადღება მივაქციოთ კვლავ გამოქვებულ ფორმებს. Შავ ზღვას ესაზღვრება საქართველო. Რას ესაზღვრება დიახ შავ ზღვას? Შავი ზღვის აღმოსავლეთ სანაპიროზე მდებარეობს საქართველო. Sad მდებარეობს ადგილის გამომხატველი ფორმა. Შავი ზღვის რეგიონში მდებარეობს საქართველო. Ასე რომ ესაზღვრება რას? Შავ ზღვას, საქართველოს, სანაპიროს, მაგრამ მდებარეობს სად? Თანდებულებში, თანზე. Შავ ზღვას თან ახლოს, სანაპიროზე, რეგიონში და ასე შემდეგ. Ყურადღება მივაქციოთ ზმნებს და სწორად ჩავსვათ წინადადებებში, ფრჩხილებში მოცემული სიტყვები. Საქართველოს სამხრეთიდან ესაზღვრება Turketi da Somkheti guak moțemuli pchilebshi. Sakartvelos samkhretidan esazgureba Turketsa da Somkhets. Sakartvelo mdebareobs, ratkma unda Kavkasiashi. Shavi zghvis aghmosavlet sanapiro guaks moțemuli sad, adgilis misanishneblat daghvrčirdeba forma sanapiroze. Ucraina, საქართველოსთან ერთად მდებარეობს შავი ზღვის რეგიონში. Akats ადგილი გამოხატეთ. Ახლა კი დავასრულოთ სიტყვები კონტექსტის მიხედვით. Საქართველოს სამხრეთ კავკასიაში შავი ზღვის სანაპიროზე მდებარეობს. Საქართველოს დედაქალაქი აღმოსავლეთ საქართველოში მდებარეობს. Ჩვენს ქვეყანას სამხრეთიდან ესაზღვრება თურქეთი და სომხეთი. Სამხრეთ აღმოსავლეთიდან საქართველოს ესაზღვრება აზერბაიჯანი. Წავიკითხოთ წინადადებები და მიუთითოთ, რაზე მიუთითებს გამოქვებული სიტყვები. Ანუ მიუთითებს ადგილს თუ მიუთითებს წარმომავლობას. დავაკვირდე რომ თანდებულს დან სხვადასხვა ფუნქცია ჰქონია. Ის არის თბილისიდან სამხრეთ საქართველოდან. ბუნებრივია მიხვდებით, აქ წარმომავლობაზეა ლაპარაკი, ხოლო ის ესაზღვრება მას სამხრეთიდან, აქ უკვე მიუთითებს ადგილს. Მოძებნოთ კვლავ ენობრივი შეცდომები და გავასწოროთ ტექსტი. Საქართველოს დედაქალაქია თბილისი. Თბილისი აღმოსავლეთ საქართველოდანაა. Რა თქმა უნდა, თბილისი აღმოსავლეთ საქართველოშია. თბილისზე ჩამოედინება მდინარე მტკვარი. Არასწორია, თბილისში ჩამოედინება მდინარე მტკვარი. Საქართველოს დასავლეთში აკრავს შავი ზღვა. აღმოსავლეთში კი კავკასიონის ულამაზესი მწვერვალები. Საიდან აკრავს ხომ? Საქართველოს დასავლეთიდან აკრავს შავი ზღვა, აღმოსავლეთიდან კი კავკასიონის ულამაზესი მწვერვალები. Შავ ზღვას ზამთარში მუქი ფერი იღებს. ამიტომაც მას შავი ზღვა ჰქვია. Შავი ზღვა ზამთარში მუქ ფერს იღებს, ამიტომაც მას შავი ზღვა ჰქვია. Ტექსტი შესწორებულია. Უპასუხოთ, მოვნიშნოთ სწორი ფორმები. Სად მდებარეობს საქართველო? კავკასიაზე, კავკასიაში თუ კავკასიიდან? Რა თქმა უნდა, საქართველო კავკასიაში მდებარეობს. Საიდან მოედინება მდინარე მტკვარი? თურქეთზე, თურქეთში თუ თურქეთიდან? თუ საიდან, მაშინ თურქეთიდან მოედინება მდინარე მტკვარი. Შევარჩიოთ სათანადოს მნა და დავასრულოთ წინადადებები. ესაზღვრება იმყოფება მდებარეობს. Თბილისი აღმოსავლეთ საქართველოში
მდებარეობს საქართველოს 4 ქვეყანა ესაზღვრება, რა თქმა უნდა, ის ახლა თბილისში იმყოფება. საინტერესო ფორმა იმყოფება. Რას ნიშნავს იმყოფება? იმყოფება ნიშნავს არის, არსებობს, მაგრამ ამ ფორმას ხმარობთ მხოლოდ ადამიანებთან მიმართებით, ხო? ის იმყოფება თბილისში, სად იმყოფება არის ის. Რა თქმა უნდა, აქაც მინიშნებულია, რომ იხმარება მხოლოდ ადამიანის შემთხვევაში. ის იმყოფება ცუდ მდგომარეობაში. Როგორ მდგომარეობაშია? Ახლა კი მოვნიშნოთ კვლავ სწორი ვარიანტი. საიდან ესაზღვრება თურქეთის საქართველოს? Სამხრეთიდან, სამხრეთში თუ სამხრეთის გვერდით. ესაზღვრება, რა თქმა უნდა, სამხრეთიდან. Გავეცნოთ განმარტებებს და მოვნიშნოთ მოცემულ კონტექსტში, რომელი მნიშვნელობითაა ნახმარი სიტყვები. Კალთა, წვერვალი, მყინვარი, რას ნიშნავს სიტყვა კალთები? გაიხსენეთ ბავშვობა, რომ ჩვენ ამ სიტყვებთან შეხება ჰქონდა. აი სოფლის გარემო თემა, როდესაც დავამუშავეთ, იგივე კალთა, იგივე წვერვალი, აი სიტყვები ჩვენ გავააქტიურეთ. მაგრამ მოდი ამ შემთხვევაში რა მნიშვნელობითაა ისინი გამოყენებული, ამაზე ვიფიქროთ. წინადადება შემდეგია. კავკასიონის ჩრდილოეთი კალთები გრძელი და დამრეცია. Კალთა საერთოდ არის, შეიძლება აი სამი მნიშვნელობაა მოცემული ამ სიტყვის. ქვემოთკენ გაშლილი ტანისამოსის ქვედა ნაწილია, კი ბატონო, დაქანებული, დაფერდებული მხარე, ამასაც ნიშნავს კალთა, გადატანით ნიშნავს ფარველობას, ქომაგობას. Რომელი მნიშვნელობა გამოიყენა წინადადების ავტორმა? Რა თქმა უნდა, ჩვენს წინადადებაში კალთა ნიშნავს დაქანებულ, დაფერდებულ ხარეს. კავკასიონის მთათა სისტემა გამოირჩევა ლამაზი მწვერვალებით. მწვერვალი შეიძლება ნიშნავდეს მთის მაღალი ნაწილია, უგვეუბნებიან მისი ზემოთ აზიდული წვერი. Და მეორე მნიშვნელობაცა გადატანითი მნიშვნელობა. გადატანით ნიშნავს განვითარების უმაღლეს საფეხურს. Маш, რომელი მნიშვნელობით გამოიყენეთ წინადადებაში? Რა თქმა უნდა, აქ მთის მაღალ წვერზე გვაქვს საუბარი. კავკასიონის მწვერვალები მარადი თოვლითა და მყინვარებითაა დაფარული. Რას ნიშნავს მყინვარი? მყინვარი, თქვენ იცით, რომ კავკასიონის ერთ-ერთ წვერვალს ქვია, აგრეთვე ყინულის მასასაც ნიშნავს, რომელიც წარმოიშვება მუდმივ თოვლიან მთებში და ნელა ეშვება ქვევით. ამ შემთხვევაში მეორე მნიშვნელობით არის სიტყვა მყინვარები გამოყენებული და იგივე სიტყვები უკვე ტექსტშიც ამოვიკითხოთ. წავიკითხოთ ტექსტი, დავაკვირდეთ ფოტოს და მოცემული სიტყვები დავაკავშიროთ ფოტოსთან. Კიდევ ერთხელ ვაკვირდებით: კალთა, მწვერვალი, მყინვარი და ასე შემდეგ. კავკასიონის ჩრდილოეთი კალთები გრძელი და დამრეცია. Სამხრეთი მოკლე და ციცაბო. კავკასიონის მთათა სისტემა სავსეა ლამაზი მწვერვალებით. კავკასიონის ჩრდილოეთი კალთები გრძელი და დამრეცია. სამხრეთი მოკლე და ციცაბო. კავკასიონის მთათა სისტემა სავსეა მაღალი მწვერვალებით, რომლებიც მარადი თოვლითა და მყინვარებითაა დაფარული. კავკასიონის უმაღლესი მწვერვალია იალბუზი, რომლის ერთი მხარე საქართველოს საზღვართან მდებარეობს. ესეც წვერმალი მოვიციეთ სურათზე. წავიკითხოთ განმარტებები და ფოტოს დახმარებით ჩავწეროთ. Რა არის? ციცაბო მთა მოცემულია აი ამ სურათზე და დამრეცი ფერდობი. თანდათანობით დახრილი, დაქანებული ზედაპირი. ეს რა თქმა უნდა დამრეცი ფერდობია. ხოლო ძალიან დაქანებულს ვეცახით ციცაბოს. დაიმახსოვრეთ მნიშვნელობა, რა ყოფილა დამრეცი და რა ყოფილა ციცაბო. ახლა კი მოდი წარმოდგენილი სიტყვებიდან ზედმეტი სიტყვა ამოვშალოთ. ციცაბო, შვეული, ფრიალო, დამრეცი. აქ შვეულია
zedmeti sitva, holo შემდეგ ჩამონათვალში მინდორი არის ვიცით, სწორი და ბალახოვანი, ბალახიანი ადგილი და ციცაბო კლდეო, ციცაბო მთა, ციცაბო ფერდობი და ციცაბო მინდორი. Მინდვრის განმარტებიდან გამომდინარე, მინდორი ციცაბო ვერ იქნება, ასე რომ ზედმეტი ვარიანტი გადავშალოთ. Დაუბრუნდეთ კავკასიონის უმაღლეს მწვერვალს, იალბუს, წავიკითხოთ ტექსტი და შევავსოთ გამოტოვებული ადგილები. Ფორმები ჩასასმელი მოცემულია სლაიდზე. იალბუზი კავკასიონისა და ევროპის ყველაზე მაღალი მწვერვალია და ის ზამთარ ზაფხულს ყინულითა და თოვლით არის დაფარული. Მისი ორი გუმბათიდან საუკუნეების მანძილზე 25 მყინვარი და ათასობით ზვავი ეშვება. Საინტერესო ინფორმაცია მივიღეთ. ახლა კი მოვძებნოთ ენობრივი შეცდომები და გავასწოროთ. იალბუზის ერთი მხარი საქართველოს საზღვართან იმყოფება. Იალბუზის ერთი მხარე საქართველოს საზღვართან მდებარეობს. Თქვით, რომ იმყოფება შეიძლება გამოვიყენოთ მხოლოდ ადამიანთან მიმართებით. იალბუზი კავკასიონისა და ევროპის ყველაზე უმაღლესი მწვერვალია. Ყველაზე უმაღლესი არ გამოიყენება, ყველაზე მაღალი მწვერვალია, ან უბრალოდ უმაღლესი მწვერვალია. Ის ზამთარ-ზაფხულში ყინულითა და თოვლით არის დაფარული. Საკმაო ლექსიკური მარაგი დავაგროვეთ განხილულ გაკვეთილზე. Ლექსიკა ეხება ძირითადად კავკასიას და ჩვენს საყვარელ ქვეყანას საქართველოს. თქვენ უკვე თავისუფლად შეძლებთ იმ პატარა დავალების შესრულებას, რომელსაც მე დღეს დაგავალებთ. საქართველოსთან დაკავშირებით რამდენიმე კითხვას უნდა უპასუხოთ. გამოვიყენოთ ნასწავლი ინფორმაცია, შევავსოთ მოცემული სქემა და ბუნებრივია შესრულებულ ნამუშევარს გამოვაგზავნით ჩვენთვის ნაცნობ Facebook გვერდზე ჩვენი ქართული ენა, როგორც პირად შეტყობინებაში, ასევე გაკვეთილის კომენტარების ველშიც. Კითხვებზე პასუხი არ გაგიჭირდებათ. Სად მდებარეობს საქართველო? Რომელი ქვეყანა ესაზღვრება და საიდან, რა ქვია დედაქალაქს და სად მდებარეობს ის? თქვენ შეგიძლიათ მეტი ინფორმაციაც მოიციოთ და მეტი ინფორმაციით გააჯეროთ შესრულებული დავალება. Ამით გემშვიდობებით, ბავშვებო. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.